გამარჯობათ, თქვენ უყურებთ გადაცემა #საზოგადოებრივი მაუწყებლის საჭირის ტელევიზიის ეთერში. დღეს გადაცემას გაუძღვებით ჩვენ მარი ბოლქოძე და მე ივანე ბაკუროძე. მოგესალმებით. დღეს 30 დეკემბერია, მოკლედ გეტყვით თემებს, რომელზეც უნდა ვისაუბროთ. წლის ბოლოსკენ უნდა გადავხედოთ მნიშვნელოვან ამბებს და ერთგვარად შევაჯამოთ თუმცა მიმდინარე ამბებიც გვაქვს, რომელსაც გვერდსვერაულით აშენდება თუ არა ბათუმის ბულვარში 15 სართულიანი შენობა. კულტურული მემკვიდრეობის სააგენტო იმ შენებლობის ესკიზს და მოთხოვნას განიხილავს, რომელიც სამშენებლო კომპანია ამბასადორ ბათუმმა წარუდგინა. შოთა გუჯაბიძე შემოგვერთება სტუდიაში საზოგადოება ბათუმის წევრი. ასევე ველოდებით, რომ თავის პოზიციას გაგვიზიარებენ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოდან. გადაცემის მომდენო ნაწილში მედია გარემოზე უნდა ვისაუბროთ, რა მოხდა და რით იყო მნიშვნელოვანი 2019 წელი მედიისთვის. რა სიახლეები და ცვლილებები ჰქონდა და ალბათ იმაზეც უნდა ვისაუბროთ, რას უნდა ველოდოთ. ჯაბა ანანიძე გაზეთ ბათუმელების ჟურნალისტი იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი. აკუ შეგახსენებთ Facebook live-ში შეგიძლიათ გვადევნოთ თვალი და გაგვიზიაროთ თქვენი მოსაზრებები. ახლა კი შევუდგეთ პირველ თემას. დღეს კიდევ ერთხელ დაიცვა შეკითხვა, როგორი იქნება ბათუმის არქიტექტურა უახლოეს 10 წელიწადში მიმდინარე მშენებლობების ფონზე. დაკვირვებული თვალი არც იმას სჭირდება, რომ შეამჩნიოთ არაერთი მაღალსართულიანი შენობა და მათ რიცხვს დროდადრო ემატება სამშენებლო ნებართვები, რომლის თანახმად ასევე მაღალსართულიანი შენობების აშენებაა მომავალში დაგეგმილი. საკითხი მწვავე კამათის საგანი განსაკუთრებით მაშინ ხდება, როცა საქმე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების დაცვის დონას ეხება. სწორედ ამ ზონაში ითხოვს 15 სართულიანი სახლის აშენებას კომპანია ამბასადორი ბათუმი. უფრო სწორად ითხოვს, რომ დაუმატონ სართულები, რადგან ამ კომპანიას უკვე აქვს მშენებლობის ნებართვა 4 სართულიანი შენობის აშენებაზე. დღეს იყო ჩანიშნული შეხვედრა კულტურული მემკვიდრეობის საბჭოში, რომელიც საბოლოო გადაწყვეტილებას მიიღებს. შოთა გუჯაბიძე ამ საბჭოს წევრი არის ჩვენი გადაცემის სტუმარი. შოთა, შეგიძლია შემოგვიერთდე პირდაპირ ეთერში და ვისაუბროთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე, ჩვენს ქალაქის კულტურულ მემკვიდრეობაზე, ბუნებრივია და იმ იერსახეზე, რომელიც დღითი დღე იცვლება ყოველდღიურად და ჩდება არაერთი მაღალსართულიანი შენობა, რომელიც ბევრი მოქალაქეებისთვის, მათ შორის ჩემთვისაც, ბათუმის იერსახეში ნამდვილად არ ჩდება. და დავიწყოთ საუბარი პირველი კითხვით, ჩვენ ვთქვით, რომ სხდომა იყო ჩანიშნული, საინტერესოა თქვა, შედგა თუ არა და განიხილეს თუ არა ეს პროექტის ესკიზი, რომელიც წარუდგინა მშენებელმა კომპანიამ. გამარჯობა, მადლობა მოწვევისთვის. კი ბატონო, ეს ხომ შედგა, რაღაც 2-3 საათის წინ დასრულდა. სხვა საკითხებთან ერთად ეს საკითხიც იყო და პრინციპში ყველაზე დიდი ხმაური ამან გამოიწვია და საკმაოდ დიდხანსაც გაგრძელდა. ეს პროექტი, ну, ჩემი პოზიცია ასეთი იყო და ბათუმის, კალოტონ ნინოინაშვილი წარმოადგენს კიდე ბათუმს ამ კულტურული მემკვიდრეობის საბჭოში, სადაც 9 წევრი არის. და ნუ მოусმინეთ, გამოვიდა იქ არქიტექტორი, იურისტიც არის მგონი, ერთ-ერთი კიდე გამოვიდა და ნუ იყო რამდენიმე ადამიანი, ვინც ეს პროექტი წარადგინა და ბუნებრივია იყო ადამიანები, ნუ მათ შორის მეც, ვინც ღიად შოთა ახლა აი ამ ეტაპზე, იმიტომ რომ ჩვენ მაყურებელს უთხარით, რომ თავდაპირველად ამ ტერიტორიაზე უნდა აშენებულიყო მაქსიმუმ 4 სართულიანი შენობა, 2 სართულიანი იყო თავიდან, გვახსოვს, 4 სართულიანი შენობა, რომელსაც შენარჩუნებული ექნებოდა ის ფუნქციაც, ანუ გვახსოვს, რომ ბალნეოლოგიური გამაჯანსაღებელი ცენტრი იყო და გამაჯანსაღებელი ცენტრის ფუნქცია უნდა დარჩენოდა. ასე იყო აქამდეც. დღეს რა მოთხოვნა შემოიტანა კომპანიამ, ვიცით, რომ სართულების მომატებას ცდილობს და სურს, თუმცა კიდევ რა ცვლილებები არის აი ამ იმაში, რა ქვია, მოთხოვნა. იცით, ცოტა შორიდან უნდა დავიწყო. ეგ გრძელი ამბავია. რამდენიმე წელი, ну, რაღაც ძინა ხელისუფლების დროს ეს ტერიტორია საჯარო სივრცე გაასხვისეს კერძო მეპატრონიზე, რაც კატეგორიულად აუშვებელია, რომ ეს ბულვარი ყველა სიადე და ქვეყნის სიმდიდრე არის, ვიღაც კონკრეტულ პირზე იყოს გაცემული და თავის შუაზე მეორე განკარგოს, ეგ მგონი დანაშაული, ახლა ამაზე ზუსტად თავს ვერ დავდებ, მაგრამ ну რაღაც არანორმალური ფაქტი რო არის, ეგ ცხადია. ასევე არის რივიერას ტერიტორია, რივიერას მე დაუბრუნდები ჩვენ, უცებად კითხავ, თუმცა ზუსტად მაგ პერიოდში მოხდა, თუ სწორად მახსოვს ამ თარიღებზე, ახლა თავს ვერ დავდებ, მაგრამ ასეთ ფაქტი მოხდა და იმ ადამიანს რაღაც ბუნებრივად უჩდება, რაღაც მიქა არ ვიცი ახლა რამდენადმე ყოფილობით იყო ეგ ამბავი, მაგრამ ბუნებრივად უჩდება, რომ თავის შუაზე განკარგოს იქ რაღაც ფული აქვს დადახტილი და ალბათ 10%-ზე ცოტა. შესაბამისად ეს რაღაც ერთი დარღვევა, რომელიც უკვე გავიარე და ჩვენ ქალაქს, არ ვიცი, ამ შესახებ არავინ არ ვკითხა.
შემდეგ იყო შემოტევა, მე ამ დროს უკვე საბჭოს წევრი ვარ, იქ მოდიოდნენ ადამიანები, არ ვიცი ერთი და იგივე ხალხი არის, ერთი იგივე კომპანია თუ იცვლებოდნენ მეპატრონეები, რომელთაც იქ პირდაპირ ეთხოვნენ, რომ უნდათ მაღალ სართულიან კორპუსში ჩადგმა და თქვა გვერდით დგას იცით ის ეგრეთ წოდებული ტექნოლოგიური, რომელიც არ ვიცი ან მაღალია, როგორც ამბობენ ამერიკა უკვეცეში ყველაზე მაღალი შენობა არის. მეორე მხარეს არის კიდე და ამბობენ რომ კარგი ამხელა არ მინდა ამის ნახევარი მომეცით და ასე შემდეგ, ანუ რაღაც კატასტროფულ მასშტაბებზე იყო საუბარი, იქ არც თუ ისე თავაზიან და ძილობიან საუბარი მართებოდა ხოლმე, კი ხშირად რაღაც ხელჩართულ ბრძოლამდე მიდიოდა საქმე, რაღაც მინავლდებოდა ეს პრობლემა, კიდევ გამოჩნდებოდა, იქ ეჭვი მაქვს რომ ხელოვნურად შემოყავდათ ეს ტიპები, რომ ჩვენთან დაეპირისპირებინათ, რომ იქ ეჭვი მაქვს კიდევ ამატებ ამ ფრაზას, რომ იქ მაზან დააწეული იყო და ასე შემდეგ და ამ ფონზე ისე ხდება, რომ მოდის კომპანია, არ ვიცი იგივე თუ სხვა, რომელიც ამბობს, რომ მე ახავა შენ სამსართულიანს, იქ 4 რო ახსენე, თუ არ ვცდები, არის 3 და კიდე რაღაცამ დაახლოებით 4. მიდის ქვეშ უნდა ყოფილიყო რაღაც. და ავა შენ სამსართულიანს, ანუ 24 და 27 და რაღაცეს უითხოვენ ტიპები, მოდის რომ ავა შენ სამსართულიანს და შეუნარჩუნე ფუნქციას. მე არ ვიყავ იმ დროს საბჭოზე, არ ვიცი, ნონი ქალაქში არ ვიყავი, ნუ ვერ ვესწრებოდი იმ საბჭოს. და ვერ მივიღე გადაწყვეტილება, მაგრამ ამ პროექტის სასარგებლოდ მივიღებდი აუცილებლად გადაწყვეტილებას. Ну, ყოველ შემთხვევაში, სართულიანობის გათვალისწინებით. სართულიანობის გამო და იმის გამო, რა მომის კონდა, ხო, ბევრი რაღაცის გამო. აა, ამ პროექტზე გაიქცანდნენ ბორთო და მგონი უნდა დასრულებულიყო ეს 2018 წელს. და ნუ არც არაფერი არ დასრულდა, გარდა იმისა, რომ რაღაც საეჭო და ძალიან დიდი საძირკველი გათხარეს. მოითხოვა მე ნებართვის გადავადება და ჩვენთვის როგორც არის ცნობილი 2022 წლამდე აქვს უკვე გადავადებული შენებობა, რომელიც მე ჩემზე უკვე ვიცი. საინტერესოა, აქ ჩდება კითხვა, ჩვენ გაცემას როდესაც ამზადებდით, მე და მარ ვისაუბრეთ იმაზეც, რომ ბევრი ამბობს, რომ ნუ გვერდით რაღაც აშენებულია, უკან აშენებულია, მარჯვნივ აშენებულია, მარცხნივ და ნუ კიდევ ყველა მაღალსართულია. ყველა მაღალსართულია კიდევ ერთიც და რა? აი ამის საპასუხოდ რის თქმა შეგვიძლია და ძალიან ხშირია პრაქტიკა, ჩვენ გვახსოვს, აი მე მაგათათ დემეტრე სავდებულის ქუჩაზე მახსენდება, როდესაც თავიდან საერთოდ 2-4 სართული იყო შეთანხმებული, მერე უცებ 8 სართული გაჩნდა და ხშირია როდესაც იწებენ შენებობას, შემდეგ როგორც არის ნათქვამი რომ მადაჭამში მოდის უმატებენ, აი ამის საპირწონეთ რა შეიძლება ვთქვა, რა არის ეს მექანიზმი, რომ ის ვითარებაც უკვე მივიღოთ, კიდევ უფრო მეტად რო არ გართულდეს, როგორც არაერთი მათ იგივე ანდაზით გიპასუხებ, როგორც ჩვენ თქვი, რომ გაინტერესებს კითხვა. პასუხი უბრალოდ, ანუ ტექნოლოგიური უნივერსიტეტი გვა გვერდზე კიდე მაღალსართულიანი მიაშენეს რაღაც სასტუმრო, არ ვიცი, არ მახსოვს სახელი, კემპინსკი, რედისონია იქვე და ყველა არის ძალიან მაღალსართულიანი და აი კომპლექსში იქნება ეს შენობაც, რომელსაც ითხოვს ეს კომპანია, რომ აშენოს მაღალი. და რა თუ აშენდება? ან თუ და რა არა, მაშინ რა? ვიცით, აი ანდაზა გამახსენდა, ეგ მათივე გაცემული ნებართვები არის და თვითონ მოყავთ. მე ლაროს რო თავისი კუდი მოწმეთ მოყავს, გასა რაღაცის ნებართვა და მე ამბობს, აუკე ბარემ არის და ბარემ ავაშენოთ. ანუ რაღაც თავისივე თავი მოყავს არგუმენტად, რაც ბუნებრივია, ძალიან უსასური არგუმენტი არის და იქ ხოლმე დანაშაული არ ჩადენ. ის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი რო გასა ნებართვა ვიღაც იქ ბულვარია, იქ ისტორიული ზონა არის და იქ ისევე როგორც აქ სამსართულზე მაღალი მშენებლობა დაუშვებელი იყო. იქ ისტორიული განაშენიანო ყველაზე ძველი ბულვარის ყველაზე ძველი ნაწილი და ერთ სართულიანი ახლა პატარები ხართ თორე ბათუმელების უმრავლესობას ახსოვს, ისტორიული უნიკალური შენობა იდგა ერთ სართულიანი ქალაქის საკრებულო, ეგრეთ წოდებული შემდეგ უფრო ოფიცერთა სახლი და ახლა რაღაც უზარმაზარი აბსოლუტურად შეუსაბამო ნაგებობა გაჩნდა და ეგ არ შეიძლება, რომ მაშინ რატომ არა, მე კიდე რატომ არ უნდა ვაშენოთ, მე კიდე რატომ არ უნდა ვაშენოთ, საერთოდ არ გაჩერდება ასე. აი როგორც კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს, არა, ის თქვა მინდა რომ ყველგან დანაშაული არ ჩადენ. წევრი როგორც კულტურული მემკვიდრეობის საგუცები. აი ამ შემთხვევაში აქ ჩდება ასე კითხვა ისიც, რომ ჩვენ ნახეთ სტატიებს და ისიც, რომ აი როდესაც მიმდინარეობდა საძირკველის გამაგრების და ანუ ამ მოთხრის და ასე შემდეგ პროცესები, იქ როდესაც მაშინდელი სააგენტოს წარმომადგენელი იყო მისული, თქვა რომ ეს ბუნებრივად შეესაბამება სწორედ ამ 4 სართულიან შენობას, თუმცა რეალურად ეხლა უკვე 15 სართულის პრეტენზიაც კი გაჩნდა. აი რა ბერკეტი აქ ამ შემთხვევაში კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს იმისთვის, რომ ну ის ნებართვა რაც გაიცა ეხლა საერთოდ მოკლედ უკან წაიღოს და თქვას ან აშენე პირობითად, ამდა შეუძლია რომ ესეთი პოზიცია დაიჭიროს, რომ მე გავეცი მაგათად 4 სართულზე აშენებად, 15 ვერანაირად ვერ აშენ. აი უკან რო არ დაიხიოს და თქვათ პრეცედენტი არ დაუმატოს და არ აშენდეს. თუ კი დავიცავთ კანონს, კანონი ამ შემთხვევაში რას ამბობს? იქ
ჯერთი რომ ისტორიული ზონა გადის ბულვარში, იქ რაღაც იცით ხო, ზა რაღაც მავნებლობები ჩაიდინეს, ტექნოლოგიური რაღაცა ნაწილი მოაჭრეს, ამოიღეს ბულვარის ზონიდან, შემდეგ იქ რაღაც ახალი ლოჯია მიადგეს იმ ტექნოლოგიურ რაღაც დიდი მამაძაღლობები არის ჩადენილი რა და ნუ დანაშაული არის ჩადენილი როგორც თავიდან თქვი, რომელზეც რა თქმა უნდა არავინ არ დაჯილა და ჩვენ გვაქვს ისა გეგმა ზონირების დოკუმენტი, სადაც რომელშიც ეს შედის და იქ პირდაპირ წერია სამსართულზე მაღალი საშენება, აქ დაუშვებელი. ეგ არის კანონი, ამას ვერავინ ვერ დაარღოს. დღეს კი მეუბნებოდა ზაურახლოდიანი და ხშირად ამბობენ ამას, რომ ეს გაუქმებულია და რაღაც ასე შემდეგ და ვერც ვერასოდეს ვერ წარმოადგენს ეს დოკუმენტი, ვერც ძალიან მინდა რომ წარმოადგენენ, იმიტომ რომ ასეთი რეგულაცია არსებობს, რომ ზონა უქმდება მხოლოდ მაშინ, როცა ახალი ზონა მტკიცდება და თუ კი მომიტანს რაიმე დოკუმენტს, რომ ზონა გაუქმებულია, ავტომატურად მოიტანოს ის, რომ ახალი დოკუმენტი უნდა მოიტანოს ახალი ზონირების შესახებ, რომელიც ბუნებრივია. კი ბატონო, ამ ტერიტორიაზე ჩვენ რაზეც ახლა საუბრობთ, კემპინსკის და ტექნოლოგიური უნივერსიტეტის მიმდებარე ტერიტორიაზე და კიდევ ერთი ზონა, რომელიც მდებარეობს ჰილტონის მიმდებარედ, სადაც ახლა შენდება მერიოტი, ამ ტერიტორიაზე თავის დროზე შეცვალეს სტატუსი და იყო საზოგადოებრივი ზონა. მერიოტი რომელი ბოდიში? ჰილტონის გვერდზე. მერიოტი შენდება ალიანს გრუპი აშენებს მაღალსართულიან შენობას. ეს ძალიან ცნობილი ამბავი უკვე აღშენებულია 53 სართულია შენობას რო. კი, თავის დროზეც ქალაქის მერიას ქონდა ესეთი პოზიცია, რომ ამ ადგილებს აქვს საზოგადოებრივი განვითარების ზონების სტატუსი და აქ შესაძლებელია რომ მაღალსართულიანები აშენდეს. რამდენად იცავს ეს სტატუსი მათ არგუმენტებს და თქვენი არგუმენტები, თქვენი მხარის არგუმენტები, ვინც იცავს ქალაქის ისტორიული იერსახის დაცვას ცდილობს, აი თქვენი არგუმენტები რა არის? აი არგუმენტების დილში რომელი მხარე არის უფრო მყარი და რომელი მხარე არის უფრო ძლიერი, როგორ ფიქრობთ? ამ ნაწილში ძლიერი რა თქმა უნდა არის ხელისუფლება, იმიტომ რომ აქ ბევრნი არიან, მათი სიძლიერე არის იმაში, არა სიმართლეში, არამედ ბევრნი არიან. იცავს თუ არა ის სტატუსი, რომ საზოგადოებრივი განვითარების ზონა არის და კანონში წერია. კანონში წერია, რომ ეს არ შეიძლება. კანონში წერია, რომ ადამიანი არ უნდა მოკლა და ადამიანს კლავე მაინც. შესაბამისად, აქაც დანაშაული თან გვაქვს. საქმე ის, რაც ჩამოთვალი, ყველგან დანაშაული არის ჩადენილი. თუნდაც ის, რაც გითხარი, რომ არსებობს დოკუმენტი, სადაც პირდაპირ წერია, რომ სამსართულზე უთხარი კიდეც დღეს იქა და სულ ამას ვიძახი და სულ ჯიბი დამაქვს ეს დოკუმენტი. არანაირი არე, აი და ის და არა დანაშაულს და არ დანაშაულს შორის ზღვარი არ აქვს ამ ადამიანებს. აი დღეს ყველაზე სერიოზული არგუმენტები რომ ვთქვა. ყველა სერიოზული არგუმენტები რა იყო, ცი, ერთ-ერთი არ ვიცი, მგონი ადვოკატი, იურისტი არის მათი. თქვენ რო გისმინოს კაცმა ჭრაქსე უნდა ვიცხოვროთ. ეს იყო ყველა სერიოზული არგუმენტი დღეს, რაც ანუ ეკონომიკური განვითარება არის თავარი არგუმენტი. ჩვენმა უთხრა, რომ აი მაშინ ევროპაც ჭრაქზე ცხოვრობს, ამაზე პასუხი არ ქონდა, რომელსაც დარწმუნებული აუცილებლად მოიფიქრებს. ამის პასუხი იყო არგუმენტი, რომ ეს იქნება ლამაზი, ის რომ ეიფელის კოშკი იყო ნახსენები, რომ როგორც წესი ხშირად ახსენებენ ხოლმე ეიფელის არმოცოდა თავის დროზე და ეს გახდება ბათუმის სიმბოლო, ბათუმის სიმბოლო ბულვარი, სადაც არის აგერ 30 წელია. რატო მერქაგრეხილები, თუ კი მართლა შენი ფინანსური ინტერესებს, ქალაქის ინტერესები არ არის. ძალიან მნიშვნელოვანი არის რივიერამდე სანაგადო, აუცილებლად ვთქვა, რომ დაწებული არ უკვე რამდენიმე, არ ვიცი, ერთი წელი თუ რამდენიმე თვე კიდე დაჭირდება ბულვარის კონსერვაციის გეგმა, რომელიც არ ვიცი, ფიქრობ, რომ ერთ-ერთი ისტორიული დოკუმენტი იქნება მთელი ამ ბულვარის და ალბათ ბათუმის ისტორიაშიც. საკმაოდ დიდი თანხა იხარჯება, ვერ დავდებ ახლა თავს, რაღაც 200-დან 300000 ლარამდე და რომელიც ზუსტად განსაზღვრავს სად რა შეიძლება გაკეთდეს და სად რა შეიძლება არ უნდა გაკეთდეს. რამდენიმე კომპანია არ ვიცი ახლა ზუსტად სახელი არ ვიცი, მაგრამ ბულვარი აკეთებს და იქ ტენდერში გამოიმარჯვა მგონი რამდენიმე კომპანია, იმიტომ რომ ბევრი სხვადასხვა არის ლანდშაფტი, სხვა არის დაგეგმარება, ისტორია, კულტურა რაღაცა და მგონი რამდენიმე ერთად აკეთებს, ზუსტად არ ვიცი, ამაზე თავს ვერ დავდო. ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია, თუმცა რივიერას მოუსწრებს თუ არა ეს ხარიბარე. ეს შეკითხვა დავსვით, რომ ეს დოკუმენტი როცა დამთავრდება, იქნება ეს თქვენი პროექტი არ ჩაჯდეს იმ ბულვარის საერთო კონცეფციაში, ხო? იქნება ეს შრომა რაც გაწეული გაქვს ყველაფერი წყალში ჩაგეყაროთ, ხო? იქ მოიყვანეს ერთი ადამიანი, რომელსაც მე დაუკავშირდი და თქვა რომ მსგავსი არაფერი არ მიწყავს და მე მგონი განცხადებასაც გააკეთებს, რომელმაც თქვა რომ ნუ კი იქ რაღაცაზე შეთანხმება რაღაცებზე შეიძლება. მოკლედ ყველაფერი ეჭვს ბადებს, რომ რაღაცები უკვე წინასწარ შეთანხმებულია. ეგ ძალიან ბევრი ადამიანი, მათ შორის ზაურახლოდიანი, სააგენტოს დირექტორი ღიადიც ამ პროექტებს და ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვინც წინამდე გოვით აშკარად გვიპირისპირდებოდა. როგორც ხდება ხოლმე, ამის ბევრი მაგალითი გვინახავს და გაკვირვებულიც კი იყვნენ თბილისელი არქიტექტორები, რომ ჩამოვედით ბათუმში, აგედა რატო ხდებით ასეთი
ხმაურით თუ აქვე მაყურებელს შევახსენოთ შეთა რომ ჩვენ დღეს შევთავაზეთ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს მონაწილეობა ამ გადაცემაში, იმიტომ რომ მათი პოზიციებიც არა მხოლოდ იმიტომ რომ ბალანსი დავიცვათ ჩვენ ეთერში და გყავდეს მოპასუხე მხარე, ძალიან მნიშვნელოვანი არის მოვისმინოთ მათი არგუმენტები, რატომ არის ხოლმე ყოველთვის ყველა პროექტზე თანხმობა სააგენტოს მხრიდან, როცა მაღალსართულიანებს ეხება, როცა ძეგლებს ეხება, პრინციპში ყოველთვის დადებითი პასუხება, დადებითი გადაწყვეტილება არის სააგენტოს მხრიდან კომპანიების სასარგებლო, თუმცა სამწუხაროდ არ მოისურვეს და ვერ მოახერხდა მათი გადაცემაში მონაწილეობა. რივიერაზე. ეს საკითხია, აუცილებლად ნაკითხო და რივიერასთან დაკავშირებით, აი რივიერა მაგზონაში ვრცელდება თუ არა იმავე რეგულაცია რივიერაზე და ზოგადად ბოლო პერიოდში საკმაოდ სამოქალაქო აქტივიზმის კუთხით ძალიან ბევრი ადამიანი გააქტიურდა, თქვენც გნახეთ ერთ-ერთი ტელევიზიის ჩართვაშიც და აი ამ საკითხზე, რომ ეს იქნება შეიძლება ითქვას ბევრი აფასებს ასე რომ დამღუპველი ქალაქისთვის. აი ამ ზონაში თუ თქვა მაგალითად ჩდება რივიერა და ის რაც ჩვენ ვიხილეთ უკვე შემოსაზღვრული ეს ტერიტორია, რამდენად ქმნის იმ რეალურ საფრთხეს, რომ იქ მართლაც აი ხუთ ძალიან დიდ სათამჯენს ვიხილოთ? Ну, საფრთხე რა თქმა უნდა არსებობს, იმიტომ რომ ყველაფერი იმისკენ მიდის, რომ ეს პროექტი განხორციელდეს და რომ არა იმათი ანუ ერთ-ერთი რაც შეიძლება დაუპირისხოთ, ეს არის სამოქალაქო აქტივიზმი, იმიტომ რომ კანონი ну юридиული გარემო იქ რაღაც გეოლოგიური, კულტურული, ისტორიული, ну საერთოდ აბსოლუტურად გულებელყოფილი აქვს დავამატებ კიდე რომ ნამუსიც. შესაბამისად იმათ ზიარი ნამოკიდებული თუ რამდენად ძლიერი იქნება სამოქალაქო აქტივიზმი და შენი კითხვის პასუხად გეტყვი, რა თქმა უნდა ეს რივიერაც ამ ისტორიულ ზონაში შედის და იქ სამსართულზე მაღალი პირდაპირ ასე წერი ამ კანონში რომ იქ სამსართულზე მაღალი განაშენიანობა დაუშვებელია და 207 ზონა შეიცვალა შოთა. არ შეცვლილა ზონა. ანუ ის რუკაზე რომელიც ბათუმის მერის ინიციატივით შეიცვალა არ შეცვლილა. ეგ არის 1994 წელს მიღებული დოკუმენტი, რომელიც გაუქმებული არ არის თქვენს საუბრო. თუმცა მერი ამბობს რომ არ ხელმძღვანელობენ ამ რეგულაციით კარგა ხანია უკვე. რატო არ ხელმძღვანელობენ? შვილოსა არ კითხე. ეს იყო ბათუმის მერის პოზიცია, რომ ამ რეგულაციით ცოტა გუჯაბიძე არგუმენტად გვისახელებს, არ მოქმედებს, არ არის ეს. ხო და რატო აი საიდან სხვათა შორის ბევრი ამბობს ამას, რომ არ მოქმედებს. მანახე ვინ გითხრა რომელმა იურისტმა წერილობით მარშრუტკაში გითხრა ძღოლმა, საიდან გაქვს ეს არ მოქმედებს, იმიტომ რომ არ გაწყობს. ჩვენ ესა ოფიციალურ წერილებს მიმართ რა თქმა უნდა ვიცოდით რომ ესენ რაღაცა ბჟუტურს დაიწყებდნენ და რა თქმა უნდა საჯარო რეისაც მიწერეთ და არანაირ დოკუმენტი ვერ წარმოგვიდგენენ სამის გასაბათილებლად და ეროვნული სააგენტოს იურისტმა თავად თქვა რომ ეს დოკუმენტი არის მოქმედი არის ძალაში. რივიერა შემოღებილია რაბერკეტი არსებობს შოთა იმისთვის რომ რაღაც გადავარჩინოთ ეს ტერიტორია და დავიცვათ მაღალსართულიანი შენობებისგან ეს ადგილი. თორე კერძო საკუთრება არის და კერძო საკუთრების მესაკუთრის ინტერესიც ბუნებრივია გასათვალისწინებელია. კერძო მესაკუთრის ინტერესი არის დაცული, იმიტომ რომ ის ქონება რაც მისი არის, ვერავინ მის ქონებას ვერ შეეხება და მეც ვიქნები ერთ-ერთი დამცველი თუ კი ვინმე ამის წინააღმდეგ წავა, მაგრამ ის რაც ქალაქისთვის დამღუპელია, ყველა სპეციალისტი, ყველა კვლევა საერთაშორისო თუ კი რამე არსებობს ბუნებაში, ყველაფერი ამ პროექტის წინააღმდეგია, პლუს სამოქალაქო აქტივიზმი ქალაქის არც თუ ისე მცირე ნაწილი ამბობს, რომ ეს ჩვენ არ გვინდა. ყველაფერი რომაც სასარგებლოს იყოს, ბათუმში ბათუმელის ხმა არის გადამწყვეტი, რომ და უნდა იყოს სწორედ ისე, როგორც ეს ხალხი ამბობს. ყველა ფაქტორი ამ პროექტის საწინააღმდეგო არის და 1-2 ადამიანის ხუშტურზე ახლა რა თქმა უნდა ვიაროთ ქალაქმა. ერთად გითხრა, ეს კონსერვაციის გეგმა ახსენეთ თქვენ წერან ძალიან მნიშვნელოვანი. რივიერასაც და აი ამ იმ შენებლობასაც რომელზეც დღეს საუბრობდით, ანუ თუ მოუსწრებს ეს კონსერვაციის გეგმა, იქნება თუ არა კონსერვაციის გეგმაში ვერ შევა რივიერა, რა არის ხსნა ამ ორი პროექტისგან რა დავიცოდეთ? თავდება რა ქვია შუქურასთან ბულვარი, შესაბამისად ეს რივიერა მოიხსენებათ რა უკვე ჩრდილოეთით არის, მაგრამ თუ კი ამაზე რაღაცა ძალის ხელების გადაგრეხვაზე არ წავიდა საქმე და თუ კი კანონიერად დაელოდნენ ამ ეს კონსერვაციის გეგმას, ნუ მე დიდი ალბათობით ვფიქრობ, რომ ის რა თქმა უნდა ამის საწინააღმდეგო ამბასადორი ბათუმის პროექტზე. რა ამბასადორი პროექტის საწინააღმდეგო კვლევა იქნება დადებული, რომ იქ მსგავსი შენობის აშენება დაუშვებელი. ჩვენ ბუნებრივი ამოვლენებს დავაკურდებით და ჩვენი გადაცემა ყოველთვის ეხმიანება ამ საკითხებს და არა მხოლოდ და ჩვენს მაყურებელს, ვინც ახლა გიყურებს, აუცილებლად უნდა შევთავაზოთ და ვაჩვენოთ კიდევ ერთხელ
შენი რუბრიკის რამდენიმე ვიდეო რკინის თეატრი, რომელსაც ძალიან დიდი გამოხმაურება ჰქონდა სოციალურ ქსელში, ჩვენს Facebook გვერდზე ძალიან ბევრი გაზიარება და ძირითადად ეს ეხებოდა იმ ბათუმს, რომელიც მართლაც იყო უნიკალური, გამორჩეული მისი არქიტექტურით, იმღირებულებებით, კანონებით, რომელიც ფუნქციონირებდა. ჩვენ ამ ვიდეოს ვაჩვენებთ ახლა ჩვენს მაყურებელს, შენ კი გემშვიდობები, წარმატებებს გისურვებ. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით და მიიღეთ ეს კანონები. არც ახლა არ გვაქვს ცუდი, ну, არც თუ ისეთ ცუდი კანონები გვაქვს. უბრალოდ ჩალით არის ქვეყანა. ნება. ნახოთ ვიდეო ჩვენ შოთაგუჯაბიძეს გემშვიდობებით, საზოგადო ბათუმის წევრს. და უკვე შემდეგ რომელიც ასევე ძეგლების საბჭოს წევრიც არის ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი სტატუსი, მე მგონი ამ მომენტისთვის არის ეს, რომ თქვენ ყველა იმ განხილვაში მონაწილეობთ, რომელიც განსაზღვრავს ბათუმის იერსახეს. გენგეგმაზე ბუნებრივად გვინდოდა გეკითხა, მაგრამ ეს სხვა დროისთვის შემოვინახოთ. ახლა მადლობა, რომ იყავით ჩვენი გაზეთის სტუმარი. მადლობა და შემდეგ ჰეშტეგი დაგებრუნდებით სულ რამდენიმე წუთში. 1894 წლის 24 აპრილის ბათუმის მურთაობის სანახავად დიძალმა ხალხმა მოიყარა თავი. ერთმანეთს გურულები და მეგრელები შეხვდნენ. მეგრელები ერთი ორად მეტნი იყვნენ გურულებს. დაბინდებამდე ზდიეს ერთმანეთს და როგორც იქნა პირშავმა კაცმა გაჭრა ბოლოს ბურთი გურულების საზღვარს. ეს პირშავი კაცი ინგლისელების ცეცხლის გემიდან ჩამოვიდა ბურთაობა რომ დაინახა. უცხოური ცეცხლის გემები კი მრავლად იდგა მაშინ ბათუმის ნავსადგურში. თავად ინგლისელი ჯარისკაცებიც ითამაშებენ ოკუპირებულ ბათუმში თავიანთ ფეხბურთს ზემოდელი კულტურის ცენტრის შენობის ადგილას, ოღონდ უფრო გვიან, შორეულ 1919 წელს. ამ დროისთვის ბათუმში უკვე არის რამდენიმე საფეხბურთო გუნდი, მაგრამ ძირითადად მაინც ლელოს თამაშობენ და ძირითადად ბარცხანელები. პირველი საფეხბურთო გუნდი 1911 წლიდან ჩნდება ბათუმში და მას ხოლოდნო სლობოცხაია დაარქვეს. ხოლოდნო ეს სლობოდა მუშათა უბანი იყო მაშინ. ბათუმის დინამოს წინაპარი კი 1923 წელს შემოყალიბდა საბჭოთა ბათუმში ნებაყოფლობითი ხანძარსა წინამდეგო საზოგადოების თანამშრომლებისგან. 1927 წელს ეს გუნდი საქართველოს პირველი ჩემპიონატის ჩემპიონი გახდა. 1926 წლიდან საკავშირო ჩემპიონატში იღებს მონაწილეობას. ამის გამო სტადიონი ააშენეს ზღვის პირას, ბუნთავია სიხისიმაგრის გადაყენება. 1953 წლამდე იყო ბერია სახელობის. რაც ლავრენტი პავლეზე დახვრიტეს, აღარავის სახელობის ყოფილა, ერქვა უბრალოდ დინამო სტადიონი. კიდევ ერთი უნიკალური მატჩი გამართება გურულების მონაწილეობით ბათუმის სტადიონზე 1986 წელს. ლანჩხუთის გურია მოსკოვის ლოკომოტივს მოუგდა საბჭოთა კავშირის უმაღლეს ლიგაში გადავიდა. იქამდე კი აქ ბათუმის დინამო გადავიდა პირველ ლიგაში 1983 წლის 12 ნოემბერს. ფეხბურთის გარდა სხვაც ბევრი რამ იმართებოდა დინამო სტადიონზე. ოლიმპიადა და სპარტაკიათა. დამოუკიდებელ საქართველოში ბათუმის დინამომ სახელი შეიცვალა და ბათუმის ბათუმი ეწოდა, რომელიც მალევე გადაიხდა. მისი სტადიონი კი ერთადერთი იყო საქართველოში, რომელიც UEFA-ს ყველა სტანდარტს აკმაყოფილებდა. Eindhoven-ის და Celtic-ის გაუტანეთ გოლები ამ სტადიონზე ევროპის ერთ-ერთ უძლიერეს გუნდებს. უნიკალური მდებარეობა საბედისე რომ აღმოჩნდა სტადიონისთვის. 2005-2006 წლის სეზონზე ბოლო გოლი გავიდა და ბოლო ტაში მოსხდა ტრიბუნებს. შენდა 1938 წელს და ანგრიეს 2006 წელს. იტევდა 18000 მაყურებელს 70000-იან ქალაქში. მის ადგილას მრავალსართულიანი კორპუსი შენდება. რაღა თქმა უნდა. შეცდომაა, რომ ბათუმს ერქვა პორტო ფრანკო. პორტო ფრანკო თავისუფალ პორტს ნიშნავს. საქონლის იმპორტზე გადასახადებისგან თავისუფალი ეკონომიკური ზონა ბერლინის საზავო კონფერენციის გადაწყვეტილებით 1878 წლიდან მოქმედებდა ბათუმში დაახლოებით 2000 ჰექტარზე. იმის გამო, რომ თავისუფალი ზონა სამხედრო ნაგებობების მშენებლობას კრძალავდა, რუსეთი კი ბათუმს უმნიშვნელოვანი სტრატეგიულ ობიექტად განიხილავდა, 1896 წლის 27 ივნის რუსეთის იმპერატორმა პორტო ფრანკო ცალმხრივად გააუქმა. შეცნომა ფრანგების ეკლესია. ყოფილი კათოლიკური და დღევანდელი საკათედრო ეკლესია სტეფანე ზუბალაშვილის აშენებულია და ფრანგებთან საერთო არ აქვს. კათოლიციზმის ფრანგებთან იდენტიფიცირება საქართველოში საფრანგეთის კათოლიკურ მისიებს და ქართული დიპლომატიის ლუდოვიკოების კარზე ვიზიტებს უნდა მივაწეროთ. შეცდომა, რომ ბათუმს ქალაქის სტატუსი მიენიჭა 1878 წელს. ბათუმის ქალაქად გამოცხადებას ხშირად ურევენ საქართველოს შემადგენლობაში მისი დაბრუნების თარიღში. ბათუმი საქართველოს შემადგენლობაში 1878 წლის 25 აგვისტოს დაბრუნდა. ქალაქის სტატუსი კი 1888 წლის 28 აპრილს მიენიჭა. შეცდომა ნურიგელის ტბა.
ტბას სახელი ოსმალურ პერიოდში დაერქვა. იმ დროს ბათუმი 4 საპოლიციო უბნად იყო დაყოფილი: აზიზი, აჰმედი, მუფტიე და ნურიე. ტბა ნურიეს უბანს ეკუთვნოდა. გოლ თურქულად ტბას ნიშნავს. შესაბამისად სწორი არის ნურის ტბა და არა ნურიგელის ტბა, რაც ნურის ტბის ტბა გამოდის. შეცდომა იუნკრების საფლავზე. თურქეთთან ომში დაღუპული 84 მებრძოლიდან 50 1921 წლის 23 მარტს დაკრძალეს მიქაელ მთავარანგელოზის სახელობის ტაძრის წინ დღევანდელ თავისუფლების მოედანზე. იუნკერს უწოდებდნენ სამხედრო სასწავლებლის კურსანტს. დაღუპულებს შორის არის მენშევიკი, ბოლშევიკი, უპარტიო მოხალისე, მეცნიერი, მაგრამ დღემდე დადგენილი 27 სახელი და გვარი არცერთ იუნკერს არ ეკუთვნის. ჩვენ დაუბრუნდით, ნახეთ ეს ვიდეო და კიდევ ერთხელ ვიტყვი ამ ვიდეოს, ძალიან დიდი ვიდეოები, ძალიან დიდი გამოხმაურება ჰქონდას Facebook გვერდზე. ახლა კი უნდა გადავიდეთ მედია ანალიზი 2019 მარი გისმენთ მოკლედ რაზე ვისაუბრებთ. ხუთი ამბავი, რომელიც მედია გარემოს ცვლის. ამ სათაურით გამოაქვეყნა სტატია მედია ჩეკერმა, სადაც 2019 წელს მომხდარი ხუთი ყველაზე მთავარი ამბავია განხილული. მათ შორისაა აჭარის ტელევიზიის ირგვლივ მიმდინარე პროცესებიც, რა მოხდა, რატომ მოხდა და რა განვითარებას უნდა ველოდოთ. ჯაბა ანანიძე, გაზეთ ბათუმელების ჟურნალისტია ჩვენი სტუმარი და მასთან ერთად შევაჯამებთ მიმდინარე წლის მედია გარემოს. ჯაბა, გთხოვ. შეგიძლიათ შემოგვიერთე პირდაპირ ეთერში და ბუნებრივია, მადლობა რომ მოახერხე და ხარ ჩვენი გაცემის სტუმარი. ჯაბა, ჩვენ ბუნებრივია 2019 წელი მედია გარემო რა ხდებოდა, რა იყო ის ფაქტორი, გადამტეხ ფაქტორი, რომელმაც სწორედ გარემო ცვლილებებზე იმუშავა უნდა ვისაუბროთ, თუმცა ჯერ საუბარი უნდა დავიწყოთ ჟურნალისტური საქმიანობის განხორციელების თავისუფლებაზე. ბუნებრივია, ეგ არის ისეთ საკითხი, რომელიც ნებისმიერ დემოკრატიაში აუცილებელია, როდესაც ჟურნალისტი საკუთარ საქმიანობას ახორციელებს, არანაირი შეფერხება მას არ ქონდეს, ზეწოლა არ ქონდეს და ასე შემდეგ. ბუნებრივია, ჩვენ გვახსოვს 21 ივნისის ღამის ამბები, სადაც არაერთი ჟურნალისტი დაშავდა, დაზიანდა. გვახსოვს აი სულ ახალი, რომ გავიხსენოთ, თუნდაც იურიდიული კომიტეტის ხდომა იყო პარლამენტში, სადაც ფაქტობრივად გააძევეს, კინციშკრით გამოაგდეს ჟურნალისტები ამ ხდომათა დარბაზიდან. აი ამ ვითარებაში გაიტანეს, შეიძლება ესეც კი მოვიხსენიოთ. საინტერესოა ჟურნალისტების ჩვენი მდგომარეობა, უფლებრივი მდგომარეობა, როგორია სახელმწიფოში და რამდენად იცავს სახელმწიფო ჟურნალისტს, რომ თავისუფლად გააკეთოს და ემსახუროს იმ საქმიანობას, სადაც ჟურნალისტიკა ქვია და იმ ღირებულებებს მისდიოს ბოლომდე. აი ეს ფაქტები გქონი, რაც ახლა თქვენ ჩამოთვალეთ და გაიხსენეთ, უახლოესი პერიოდის მიმდინარე მოვლენები, ეს ძალიან კარგად აჩვენებს და შეიძლება ერთ-ერთი ხრივ იყოს საზომი ასევე, თუ რა მდგომარეობაშია მედია ჩვენს ქვეყანაში, ხო? რადგანაც ჩვენ ხშირად ვხედავთ ჟურნალისტებისთვის ხელი შეშლის ფაქტებს, დისკრედიტაციის ფაქტებს, როცა ცდილობს ხელისუფლება, რომ დააკავშიროს კონკრეტული ჟურნალისტი ან მედია ორგანიზაცია კონკრეტულ პოლიტიკურ ოპოზიციურ პარტიას ამ შემთხვევაში, და ცდილობს, რომ ეს პარალელები გაავლოს და დააჯეროს თქვა საზოგადოება, რომ თქვა ეს ანგაჟირებულია ესე თუ ის მედია ორგანიზაცია. და ვხედავთ იმას, რომ გამოძიება კი იწყება მსგავსი ხელი შეშლის ფაქტებზე, თქვა იგივე პარლამენტის შემთხვევაში, რაც იყო, ან აქციების შემთხვევაში, რაც იყო, მაგრამ ჩვენ არ გვინახავს შედეგები ამ გამოძიების, როცა ვინმე დაიძაჯა ამ კონკრეტული ხელი შეშლის გამო. ეს უკვე ბადებს საფუძვლიან ეჭვს და განწყობა საზოგადოებაში იმისად, რომ ხელისუფლებისგან წახალისებულია ეს პროცესი და ხელისუფლება არ არის დაინტერესებული ჯანსაღი მედია გარემოთი ქვეყანაში, ხო? წინამდებარე შემთხვევაში ჩვენ მივიღებდით მინიმუმ რაღაც რამოდენიმე ფაქტს, როცა გამოიძიეს, დაიდო კონკრეტული შედეგები და კონკრეტული ადამიანები დაისაჯნენ იმის გამო, რომ მათ ხელი შეუშალეს ჟურნალისტებს პროფესიონალის საქმიანობის განხორციელების დროს. და განსაკუთრებით წელს ძალიან აქტიური იყო ეს მომენტი, მე ვიტყოდი, ანუ ეს წელი იყო გამორჩეული ამით, რომ აი აგრესია ჟურნალისტების მიმართ, ასევე დისკრედიტაციის მცდელობა დამოუკიდებელი ჟურნალისტების მიმართ იყო ძალიან აქტიური და ეს დაიწყო პრინციპში ბიძინაევანიშვილმა და შემდეგ ამას აყვა, მიყვა მთელი რაღაცა პოლიტიკური ისტებლიშმენტი, ხო? ანუ სხვებიც ამას იმეორებდნენ რეგიონებში, ჩვენ აქაც ამ ეთერშიც აჭარის ტელევიზიის სხვა ჟურნალისტების მიმართაც და სხვა ჟურნალისტების მიმართ ბევრჯერ მოგვისმენია, როცა პირდაპირ რაღაცა ძალიან მიუღებელი ლექსიკით მიმართავენ ან მოუწოდებენ რაღაცა კონკრეტული ქმედების განხორციელებისკენ ან გამო
გამოხატავენ აგრესიას, ან ცდილობენ რომ დააკავშირონ კონკრეტული მედია ორგანიზაცია კონკრეტულ პარტიას. ჯაბა, სანამ დეტალებში ჩავალთ, რა როგორ ხდება და რატომ ხდება, მე მინდა კითხო ზოგადად ახლა ამოცემულობაში მედია გარემო რა შევაფასოთ. ანუ რამდენად ახერხებს მედია რომ შეასრულოს მისი მოვალეობა? ძალიან მრავალფეროვან მედია გარემოში გვიწევს ჩვენ ახლა არსებობა, რომ გადავხედოთ ნიკა გვარამიას განცხადება მახსენდება ერთ-ერთ ინტერვიუში, მან თქვა რომ მრავალფეროვანი მედია ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოების განვითარებისთვის და ვინმეს თუ აქვს იმის ამბიცია რომ სუბიექტური არ არისო, ძალიან ბრიყვიაო, იმიტომ რომ ერთადერთი ვისაც ევალდებულება რომ არ იყოს სუბიექტური და იყოს მიუკერძოებელი აბსოლუტურად თავისი რაღაცა პირადი ემოციებისგან და განწყობისგან არის საზოგადოებრივი მაუწყებელი. ჩვენ გვაქვს ეს გარემო რომ არის ძალიან მრავალფეროვანი მედია გარემო, თუმცა ვახერხებთ თუ ვერა და რა დოზით ვახერხებთ იმ საქმის შესრულებას კეთილსინდისიერად, რომელიც ევალება ზოგადად ჟურნალისტს. ხო, მე ვერ დაგეთახმებით იმოსაზრებაში. მინდა რომ ვერ დაგეთახმებით იმოსაზრებაში, რომ მრავალფეროვანია ეს მედია გარემო. შეიძლება პირობითად კი არის ბევრი დასახელება, თქვა მედია გამოცემის პოლარიზების ხარისხი ისევ ძალიან მაღალია და ჩვენი ჟურნალისტების მთავარი მოვალეობა არის რა, რომ ჩვენ უნდა ვემსახუროთ საზოგადოებას და თუ ჩვენ გლობალურად შევხედავთ ზოგადად ქართულ მედიას დღეს საქართველოში, ვის სამსახურშია ეს მედია? ხო, არის თუ არის საზოგადოების მხარეს, თუ არის ცალკეული პოლიტიკური ჯგუფების მხარეს? მეტწილად და განსაკუთრებით კოლეგები აჩვენებს, რომ მეტწილად ასევე საზოგადოების დიდი ნაწილი უყურებს და მასზე გავლენას ახდენს ტელევიზიები, ტელემედია. ჩვენ ვხედავთ ტელევიზია შეიძლება კი არის რამოდენიმე ტელევიზია, მაგრამ ტელევიზიების ნაწილი არის ერთი პოლიტიკური ჯგუფის უკან და მან პოლიტიკური ჯგუფის იდეოლოგიას ატარებს და მეორე ტელევიზიები, ხო, მედია საშუალებები ატარებს კონკრეტული პოლიტიკური პარტიის ინტერესებს. იგივე ხდება ასე ვთქვათ თუნდაც ინტერნეტ სივრცეში, ხო? აგაც ვერ ვიტყვით რომ აი და მაინც თავისუფალი გარემო, შეიძლება ინტერნეტი არ კონტროლდება, ვთქვათ იგივე ვთქვათ ჩვენი მეზობელი ქვეყნებისგან განსხვავებით, არის თავისუფალი სივრცე ინტერნეტი და აქ არის რამოდენიმე დამოუკიდებელი მედია გამოცემა იგივე ინტერნეტ სივრცეში, მაგრამ აქაც კი პოლარიზებული გარემო შეიმჩნევა. და ამ გარემოში ძალიან რთულია ის მარტივი პირდაპირი პრინციპი და ამოცანა, რაც აქვს მედიას, რომ მან მიიტანოს ფაქტები საზოგადოებამდე და მოახდინოს ინფორმირება, ეს მიზანი მე ფიქრობ რომ არ არის მიღწეული, იმიტომ რომ ძალიან უჭირს. ანუ ხარდება თუ არა რომ დაგესვით. რეალურად დღეს როცა უყურებს მაყურებელი ტელევიზიებს, ძალიან რთულია მან გაარჩიოს რეალურად რა არის ფაქტი, იმიტომ რომ შეიძლება ერთი ტელევიზია ერთ ფაქტს უყვებოდეს სრულიად სხვაგვარად, მეორე ტელევიზია იგივე ფაქტს უყვებოდეს სრულიად სხვაგვარად, ხო? ანუ ძალიან რთულია რეალურად გაიგო რა ხდება ქვეყანაში. აღარ საუბრობ ანალიზზე, საგამოძიებო ჟურნალისტიკაზე, უფრო სიღრმისეულ რეპორტაჟებზე, იგივე ვოჩდოგზე, ანუ მოდარაჯე ძაღლი, ხო? როცა მედია კრიტიკულ მდგომარეობაშია და როცა მედია არის კრიტიკის როლში უფრო სწორად და ის აქტიურ რეჟიმში აკრიტიკებს ხელისუფლებას, რაც არის ასე მედიის მთავარი ამოცანა, ხო? დიახ, ჯაბა, აუცილებლად აი საკითხი, რაც კიდევ ხელს უშლის მედიას იმის საკუთარი როლი შეასრულოს და ეს არის ძალიან ბევრი ყალბიდაცრუ ინფორმაცია ტროლები, თუმცა ამაზე მოგვიანებით კითხავთ. მარიმ დაიწყო მაგ თემაზე საუბარი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ფუნქცია აკისრია საზოგადოებრივ მაუწყებელს. ბუნებრივია საზოგადოებამ დაინახა ისიც არერთი არასამთავრობო ორგანიზაცია, საერთაშორისო ორგანიზაციაც კი გამოეხმაურა იმას, რომ საზოგადოებრივ მაუწყებლებს აჭერს ტელევიზიაში მიმდინარე მოვლენები, ბევრმა შეაფასა, რომ ეს იყო პოლიტიკური პროცესი და ეს იყო ხელისუფლების მხრიდან ბიზნესმენების მხრიდან კიდევ ერთი ტელევიზიის მასთან, ესე ვთქვათ, მის ჯამზე გადადების საკითხს. აი ამ შემთხვევაში ამ მედია პოლარიზების გარემოში, რომელშიც ვიმყოფით, რასაც ძალიან ბევრი აღიარებს და ბუნებრივია თქვენ თავადაც თქვით, რამდენად მნიშვნელოვანია სწორედ საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის არსებობა, ისეთი ფორმით არსებობა, რომელმაც აი ბოლო პერიოდს გულისხმობს, რომ ძალიან ბევრი კარგი გამოხმაურება დაიმსახურა, თუნდაც დაბალანსების კუთხით, თუნდაც მიუკერძოებლის კუთხით და რაც მთავარია კრიტიკულობის კუთხით, რაც ამსავალი წერტილია ბუნებრივია. ბუნებრივია ამ პროცესში, როცა ესე რადიკალურად პოლარიზებულია ეს მედია გარემო და აჭარის ტელევიზიის თავისუფალი სარედაქციო პოლიტიკა, რომელიც ამ დრომდე არის შენარჩუნებული ამ არხზე და ეს არის ბოლო რაღაც გარკვეული პერიოდის მონოპოლარი, ბუნებრივია ეს ძალიან კაფიოდ ჩანს და რა თქმა უნდა თქვენ ახსენეთ და მეც ასე ვფიქრობ, რომ ეს არის პოლიტიკური პროცესი დღეს, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზია ყოველ შემთხვევაში გახდეს ისეთი, როგორიც სურს ხელისუფლებას, რადგან მე ვფიქრობ, რომ აჭარის ტელევიზიამ ბოლო პერიოდში მოახერხა ის, რომ საზოგადოების ნდობა წამოიყვანა თავისკენ და პირველ რიგში გააჩინა იმის პრეცედენტი, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი თავის იდეაში, რაც არსებობს, შეიძლება ეს გამოსულიყო სწორედ აქ,
ბათუმში აჭარის ტელევიზიაში აჭარის საზოგადოებრივ მაუწყებლობაზე, იმიტომ რომ ჩვენ თბილისში მეპირდაპირ როგორც ერთი ჟურნალისტი არ ფიქრობ რომ საქართველოს საზოგადოებრივ მაუწყებლობის მიმართ გაჩენილი იყოს მსგავსი დამოკიდებულება როგორც ინსტიტუციის მიმართ, რომ აი ეს ტელევიზია ახერხებს მეტნაკლებად ან ცდილობს უკვე ამ გზაზე მიდის და უკვე ახერხებს იმას, რომ აი საზოგადოებრივ მაუწყებელი რაც უნდა იყოს, აი ამ სტატუსის მქონე ინსტიტუცია ეს ხდება. და აჭარის ტელევიზია მიდიოდა ამ გზაზე და ბოლდრონელი პროცესებუნებრივი ამ ეჭვებს აჩენს. თუ ჩვენ დავინახავთ ამ პროცესს რაღაც თანმიმდევრულად, სხვადასხვა ფაქტების და ქრონოლოგიის გათვალისწინებით იმ პერიოდში, როცა ჩვენ ნახეთ როგორ ტარდებოდა კონკურსები, ნახეთ როგორ დაიწყო ეს პროცესი ნათია კაპანაძის იმპიჩმენტით, გაუგებრათ ასევე და დაუსაბუთებლად, როცა გადააყენეს აჭარის ტელევიზიის წინა დირექტორი, ნახეთ შემდეგ სასამართლოს ჩართულობა ასევე ამ პროცესში, ნახეთ გიგა კოხრეიძის განცხადებები, როცა რა ლექსიკით ესაუბრებოდა თქვა ისგივე მთავარის წამყვანს, ხო? თქვა მისი პოზიციები როგორი უნდა იყოს, თქვა ჟურნალისტი როგორ უნდა ელაპარაკებოდეს იგივე ხელისუფლების წარმომადგენლებსა ასე შემდეგ. ეს ბუნებრივია აღრმავებს ამ ეჭვებს, რომ ხელისუფლებას სურს ჩაერიოს ამ სარედაქციო პოლიტიკაში და მე ფიქრობ რა აჭარის ტელევიზიის საქმე და კონკრეტულად ნათია ზოიძის საქმე, რომელიც ჯერ კიდევ არის ტელევიზიის დირექტორის მოადგილე და მანამდე იყო ტელევიზიის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი, ნათია ზოიძის საქმე არის ერთგვარი საზომი ასევე დღეს იმისა თუ რა ხდება მედიაში, იმიტომ რომ იგივე აქაც ფიქრობ რომ მნიშვნელოვანია განცხადებები რაც კეთდებოდა და კეთდება ახლა. მე მახსოვს და მე პირადად ჩავწერე ინტერვიუ გიორგი კოხრეიძესთან, მაშინ როცა ის ამბობდა რომ ნათია ზოიძე არ უნდა ჩაერიოს სარედაქციო პოლიტიკაში. ჩვენ ვიცით რომ სარედაქციო პოლიტიკის მართვა ეწერა ნათია ზოიძეს ხელშეკრულებაში და ის მუშაობდა საინფორმაციო სამსახურთან ერთად, მუშაობდა თემების განხილვაში, ნუ როგორც ხდება ჩვეულებრივ ჯანსაღ რედაქციებში. და არ გაწყვეტინებთ ახლა, იმიტომ რომ ჩვენ აქ უბრალოდ კითხვებს ვამთ და ბუნებრივია ჩვენი პოზიციების დასაფიქსირებლად არ ვზივართ აქ, ხო? პრინციპში თქვენ რასაც ამბობთ, ამას ჭირდება რაღაცა მოპასუხე მხარემაც დააფიქსიროს თავისი პოზიცია, მაგრამ უხერხული მდგომარეობა რა არ შევქნათ რაღაცა ზოგად მოცემულობაზე რა ვისაუბროთ. არა, მოკლედ რომ დავასრულო, ამავე არის ის, რომ გიყურებს ხარო, იქნებოდა იურისტების, კონკრეტული იურისტების დასკვნა და ამ დასკვნის საფუძველზე შეიძლებოდა ნათია ზოიძის ხელშეკრულება. ჩვენ არ გვინახავს, მგონი არც თქვენ არ გინახავთ იურისტების დასკვნა, რის საფუძველზე შეიძლება ეს ხელშეკრულება. მე ვითხოვდი კონკრეტული კანონის მუხლის დასახელებას გიორგი კოხრეიძისგან, თუ რატომ იყო მიუღებელი ხელშეკრულების ის ჩანაწერი, რასაც ადავ თქვიდა გიორგი კოხრეიძე. ეს არ დასახელებული, იმიტომ რომ კანონში მსგავსი ჩანაწერი არ არის და არც იურისტების დასკვნა, რისი დაპირებაც დადო გიორგი კოხრეიძემ, ეს დაპირება ასევე მას არ შეუსრულებია, ის შეცვალა ნათია ზოიძესთან ხელშეკრულება. ანუ თქვა მოდი. ზუსტად აი, კი ბატონო, მაგრამ ხო, ალბათ გოგო კოხრეიძესაც ნუ მიიღო. კი, ბუნებრივია, ჯაბა როგორც ჟურნალისტი, ჩვენი გაცემის თვალი და ბუნებრივია საუბრობს იმ ფაქტზე, იმ მოცემულობაზე, რაც თავად როგორც ჟურნალისტი, როდესაც ინტერვიუს პროცესში იყავით, პასუხები ვერ მიიღეთ და ბუნებრივია თქვენი სტატიისგანაც პასუხები ვერ მიიღო საზოგადოება. არა, პასუხები მივიღეთ, მაგრამ აქედან უკვე გამოიჩნდა, ხო, გეუბნებიან რომ იქნება იურისტების დასკვნა და ყველაფერი იქნება ნათელი, თუ რატომ არ უნდა მართოს სარედაქციო პოლიტიკა ნათია ზოიძემ და ნახეთ რომ ეს იურისტების დასკვნა არ დაიდო და ნათია ზოიძეს დაუტოვეს მხოლოდ ფუნქციად ის, რომ არ უნდა დაწეროს ანგარიშები, ხო? ეს არის ფაქტობრივი მოსამზადება. ჯაბა, ერთ-ერთი საკითხი კიდე ბუნებრივია არის ისიც, რომ ხელისუფლება ვთქვათ სხვადასხვა საშუალებებით ცდილობს ყოველთვის რომ კრიტიკული ტელევიზია გააჩუმოს და ერთ-ერთი საკითხი რაც არის, რაც ბოლო პერიოდში ეს არის ინკასოს საკითხი და ბუნებრივია გადასახადების საკითხი, ტევ პირველის კავკასიის ბუნებრივია ეს ამ ხელისუფლების ამბავიც არ არის წინა ხელისუფლებებში ვაშიც იყო მსგავსი პერიოდი, როდესაც ის მედია რომელიც კრიტიკული იყო, ფინანსური პრობლემები, აუდიტი ასე შემო ძალიან ხშირი იყო. ბუნებრივია თქვენ ჟურნალისტიკაში და ხანი ეხართ და რომ თქვათ ის მეთოდები, რასაც წინა ხელისუფლება ნაციონალური მოძრაობა იყენებდა მათ სასარგებლოდ, ცოტა ესეთი მედიები, რომლებიც იყო კრიტიკული, გაეჩუმებიათ დღევანდელი ხელისუფლება ბასთან ვთქვათ პარალელის გაკეთება თუ შეიძლება, რა იყო მაშინ, რა ხდება ახლა, იცვლება თუ არა მიდგომების სტანდარტები და ამ შემთხვევაში რა შვება მედია, როგორ პასუხობს მედია გარემო ყველაფერზე. ხო, აი პირველ რიგში მსგავსება ალბათ იმასში არის, რომ გამჭვირვალეს არხთის ხელისუფლება ამ პროცესს, ხო? ვის რა დავლენები დაუგროვდა, როგორ დაუგროვდა, ან რატომ შეიძლება თუ ვთქვათ ერთ ეპატიოს, არ ეპატიოს მეორეს შერჩევით იმიდგომა, რატომ შეიძლება იყოს გამართლებული. მახსოვს რომ ეს მსგავსი დამოკიდებულება იყო მაშინაც, როცა ნაცხოვრება იყო ხელისუფლებაში და მაშინაც აქტიური იყო ეს თემა, მინდა ვთქვა, როცა ტელევიზიებს ადებდნენ ინკასოს, ხო, ან გარკვეულ ფინანსურ ვალდებულებებს და სანქციებს. და დღესაც, როცა ბუნებრივია
ამ პროცესს ხედავთ და ვისმენთ თქვა იმ განცხადებებს, რასაც ამობენ ეს ტელევიზიის ფლობელები, ბუნებრივია გიჩნდება ასოციაცია, ხო, რომ ეს გავს იმ დამოკიდებულებას, რაც ჰქონდა წინა ხელისუფლებას. და ბუნებრივია, როცა არ იქნება გამჭვირვალე, ვიდრე არ იქნება გამჭვირვალე ეს პროცესი და ვიდრე არ გასცემს ხელისუფლება ყველა ამ კითხვას პასუხს, ბუნებრივია ეს ეჭვები ექნება საზოგადოებას, რომ ხელისუფლება ამ პროცესს იყენებს სათავისოდ. აჯაბა, ერთი კითხვა უნდა დაგისვა ჩვენ ბოლოსკენ ვიდეოთ და ზოგადად მხოლოდ აჭარის ტელევიზიაზე არ საუბრობთ ან რაღაც რომელიღაცა სხვა კონკრეტულ ტელევიზიის кейსზე, იმიტომ რომ სამართლებრივადაც და მორალურადაც ძალიან ბევრი კითხვა ისმება ბუნებრივია ამ ტელევიზიებთან და მედიებთან მიმართებაში. მე ზოგადად მინდა დაგისვა ერთი კითხვა. ბოლო დროის ესეთი ყველაზე დიდი ბესტსელერი იყო ნიუ-იორკ ტაიმსის ჟურნალისტმა, ძალიან ცნობილმა მწერალმა მარკ ლევინმა, რომელსაც ჟურნალისტური გამოცდილებაც აქვს, დაწერა ესეთი წიგნი, რომელსაც ჰქვია არათავისუფალი პრესა და მის გამოცდილებაზე დაყრდნობით არის ეს წიგნი მთლიანად შედგენილი და აქ მარკ ლევინი ამბობს, რომ როგორ იქცა თავისუფალი პრესა უკონტროლო პროფესიადო. საით მიმყავს ახლა საქმე. უნდობლობაზე და რწმენის საზოგადოებაში ურწმუნოების გაჩენაზე არის მთავარი აქცენტი ამ წიგნშიც და ხომ არ არის რაღაცა პარალელები ქართულ მედიასთანაც, იმიტომ რომ ჩვენ ზოგადად რო უყურებთ სურათს, ხო, საზოგადოებას რაღაცა უნდობლობა გაუჩნდა მედიის მიმართ. თქვენ როგორ ფიქრობთ, სად არის მიზეზი და შეიძლება თუ არა რაღაცა პარალელების გავლება, რომ ამ თავისუფლებამ ჩვენ უკონტროლო პროფესიად გვაქცია? ხო, ნუ ალბათ ეს ტროლების მომენტი და რაც ბოლო პერიოდში იყო, ეს მაგითხოდრას თავიდან დაისო. ხო, ეს ალბათ სწორედ ამ სივრცეზე. რომ დღეს ისეთი მოცემულობაა, რომ პრინციპში ნიუსების ასე ვქო და ახალემების ცვენა, ხო, ანუ ძალიან ბევრი ინფორმაცია ვრცელდება და მაყურებელი თუ მკითხველი თუ რადიომსმენელი არის დატვირთული ამ ინფორმაციებით, ხო? ამ ძალიან რთულია განასხვავო რა არის სწორი, რა არ არის სწორი და ძალიან რთულია იპოვოს შენი მედია საშუალება, მედია საშუალება, რომელსაც ენდობი და ამ დობის მოპოვება ბუნებრივია არ არის იოლი, ხო, რომ დაარწმუნო შენი მაყურებელი ან კითხველი, რომ მე რასაც გაწვდი, ეს არის ფაქტი. შეიძლება შეფასებები, ხო, შეიძლება ეთანხმები ან არ ეთანხმები, მე რასაც გაწვდი, ანუ ყოველ შემთხვევაში გაწვდი მიუკერძოებლად ამ ინფორმაციას და ყოველ შემთხვევაში ფაქტი, რასაც გაწვდი, ეს ფაქტი არ არის სადაო, ხო? ანუ ეს არ ხდება მარტივად. და როცა ეს ბევრია მედია საშუალება, თან ვიცით, რომ ტროლები აქტიურად მუშაობენ, ხო? აი ამ სანდოების დაბრუნების თავარ გამოწევა რა არის, რომ ეს სანდობა დავიბრუნოთ. აი, ფაქტის და მოსაზრების გამიჯნა ძალიან ხშირი საუბარია. და აი მედია წიგნების კუთხით, აი თქვენ როგორც პრაქტიკოსი ჟურნალისტი და როგორც ჩვეულებრივი მკითხველი და ის ამბავი, რომელიც და ის ასეთი ადამიანი, რომელიც ყოველდღურად აი ამ ინფორმაციის ველში იმყოფებით, რას ურჩევდით მომხარებას იმ აყურებას, რომელიც ჩვენ გვიყურებს, როგორ გაარჩიოს ინფორმაცია, რა უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ მხოლოდ მაგათ ერთ წყაროს არ ენდოს და არ გახდეს ყველაზე ესე ვთქვათ პრობლემურ საკითხს, ეს ფეიქ ნიუსი და დეზინფორმაცია სხვა. და პრინციპში ნდობის დაბრუნების ამბავი. ხო, ეს კიდე ვრცელი თემაა. ხო, ასე მოკეთებ ვისაუბრეთ, მაგრამ მაგრამ მე მინდა გამოვყო თქვენ იგივე აჭარის ტელევიზიის შემთხვევა, ხო? ან შეიძლება რაღაც პერიოდში იყო და უკვე თავისუფალი პოლიტიკური გავლენებისგან აჭარის ტელევიზია, მაგრამ ჩემი დაკვირვებით, როგორც ერთი ჟურნალისტის დაკვირვებით, საზოგადოება მაინც არ ენდობოდა ამ ტელევიზიას. ან შეიძლება ახლა სრული ნდობა არც ახლა არ აქვს ამ ტელევიზიას, ხო? რაღაც აბსოლუტური ნდობა. მაგრამ დიდი ნაწილი მაინც ამას აღიქვამდა, როგორც ხელისუფლებისგან კონტროლირებულ მედია საშუალებას, იმიტომ რომ ჩვენი წლების განმავლობაში ის იყო სახელისუფლებო გოლი, ხო, ის იყო მთავრობის აქვე უწყებო დაწესებულება. და ეს ყველაფერი ილექება საზოგადოებაში, მაყურებელში, მაინც ის, რომ ეს არის მთავრობის აქვე უწყებო დაწესებულება. მე გახდა საზოგადოებრივი მაუწყებელი, მაგრამ ესე უცებ არ ხდება გამორთვა, ესე გადართვა მაყურებლის რაღაცა მოსაზრებისა და დამოკიდებულების, თქვა, ხო? იგივე მედიის ან ტელევიზიის მიმართ, ან კონკრეტული მედია საშუალების მიმართ არ ხდება უცებ რაღაც დამოკიდებულების შეცვლა. და მაყურებელს დამკითხოს ალბათ ურჩევდი, რომ უფრო მეტად კრიტიკული დამოკიდებულება ჰქონდეს, როცა ერთხელ აღმოაჩენს, რომ მოატყუა, ან რაღაც ხედავს, რომ ეს ფაქტები აშკარად არ შეესაბამება სიმართლეს, ხო? მე უკვე მოძებნოს, ასე ვთქვათ, სანდო მედია საშუალება. ხო, ალტერნატივა. ჯაბა, გვითხარი, ნდობა როგორ დავიბრუნოთ საზოგადოებაში და დავემშვიდობოთ? იმიტომ რომ პოპულარიზაციაზე ვისაუბროთ, ინტერესებზე ვისაუბრეთ, ჩვენ მედიების უკან ვიცდას. მე უფრო წლავანდელი წლის საქმის და განსაკუთრებული საზომი, როგორც აღნიშნე, იყო სწორედ აჭარის ტელევიზიის საქმე და ნათია ზოიძის საქმე. და ამით ალბათ იგივე წლების შემდეგაც ჩვენ ვიტყვით, რომ აი ეს საქმე რომ იყო.
იყო აჭარის ტელევიზიაში, ან ათეზოდი საქმე რომ იყო, ალბათ ამას ასე გავიხსენებს და ამიტომ გავიხსენოთ ეს როგორც წარმატებული მაგალითი იმისა, რომ ხელისუფლება სურდა რომ რაღაც შეეცვალა აჭარის ტელევიზიაში, რომლისგანაც მობრუნდა საზოგადოება და ნდობის მოპოვების პროცესი დაიწყო და დაიწყო იმის აღქმა, რომ ეს ტელევიზია შედგეს როგორც მართლაც საზოგადოებრივი მაუწყებელი და უნდა რომ ხელისუფლებას სურს რომ სხვა ლიანდაგზე წაიყვანოს ეს ტელევიზიაც და გამოვიდეს ისე რომ სწორედ ჟურნალისტების ძალისხმევით და სამოქალაქო საზოგადოების სოლიდარობით და ამ რაღაცა კეთილსინდისიერი ბრძოლით ჩვენ მოახერხოთ ის რომ აჭარის ტელევიზია გადარჩეს და აჭარის ტელევიზია მართლაც იყოს საზოგადოების მხარეს და არა კონკრეტულად რომელი პოლიტიკური ორგანიზაციის ან პოლიტიკური პარტიის მხარეს. ჯაბა, ძალიან დიდი მადლობა. ამ საუკუნეში ალბათ ამ გართულდება დამორჩილება ეს მადლობა. საუბრისთვის ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ვთქვი ჯაბა ანანიძე, გაზეთ ბათუმელების ჟურნალისტი იყო, ჩვენი გადაცემის სტუმარი, მედია ანალიზი 2005 შეიძლება ვთქვა, ძალიან ბევრ გამოწვევებზე ვისაუბრეთ, რაც მედიას ეხება. ჩვენ ამ ჰეშტეგებით ხვალამდე გემშვიდობებით, ხოლო 31 დეკემბერია და მოკლედ ახალი თემებით, ახალი ჰეშტეგებით და პრობლემებზე აუცილებლად ვისაუბროთ, არ იქნება საზეიმო და საახალწო ჩვენი ეთერი. ბუნებრივია, არაერთი გამოწვევა არსებობს ჩვენს ქვეყანაში და ჩვენ აი ამ საკითხებით ხვალ 39 საათზე დაგვიბრუნდებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ გვიყურებდით. ჯაბა, გემშვიდობები კიდევ ერთხელ. მადლობა, ჯაბა. წარმატებები და მომავალში. გახსოვდეთ 7 საათი ჰეშტეგის როა, 7-ზე უნდა გადმორთოთ ჩვენთან. კარგად ზანდებით.